მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. ჩემსაც ძალიან მარტივია ყველაფერი ამ შეფასება, შევიარაღებელი თვალითა ჩანს, რომ ეს არის პოლიტიკური რეპრესიების ნაწილი, ბუნებრივია ჩვენი პოლიტიკური ოპონენტებისთვის. თავარი სამიზნე ობიექტი ეს არის ჩვენი ლიდერები და მათ შორის პარტიის გენერალური მდივანი, მართლაც აბსურდული თვითონ გამოწვეული ბრალდებით ხდება ბატონ ივანო მერაბიშვილის დაბარება დაკითხვაზე. ნუ რა გამწობა იქნება ყველაფერი ამას მე არ ვიცი, მაგრამ ცხადია, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ წარმოქმნა კოჰაბიტაციაზე და ზოგადად პოლიტიკურ თანაცხოვრებაზე საძნაუდებო აზრის ჩვენი ადამიანებთან. არაერთი შეფასება გაკეთდა ჩვენი სხვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ცოტა რიგოს რაღაცა. მაგი არაფერს არ. ხელისუფლება რომელიც აკონტროლებს და ის იმით რომ შექმნას სამუშაო ადგილები, შექმნას უკეთესი პირობები თავისი ამომრჩევლისთვის და თავისი მოქალაქეებისთვის, იგი დაკავებულია იმ ადამიანების დევნით, რომლებიც აკეთებდნენ ამას, რომლებიც ასაკობდნენ ადამიანებს, ჩვენ არაერთ გვამს, რომ ამ თუათ ასაკობდნენ ჩვენ ადამიანებს, ჩვენ ამას აღვწვენია. ამავე დროსაც ხელისუფლებაში მოვალ კიდევ დავასაკვირდი და ვიზუმებთ იმაზე, რომ ხალხის პირობები არის უკეთესი და ეს ქვეყანა განვითარდეს და კარგი იქნება ჩვენი ოპონენტები ამ პოლიტიკურ დევნის ნაცვლად თუ დაკავდებიან თავიანთი საქმით და იმ დანაპირებების შესრულებით, რაც მათ საზოგადოებას დაპირდება. როგორც შანს ისინი ვერ ასრულებენ თავიანთ დანაპირებებს და ამით ცდილობენ რომ გადაფარონ ის პრობლემები, რაც დღესდღეობით უკვე არსებობს საქართველოში, რაზეც ჩვენ საუბრობთ. პირველში ჩემი აქციაზე მოსვლის მიზანი არის ჩემი მოქალაქეობრივი პოზიცია. მიმეჩნია, რომ ძალიან თავს გავიდა უბრალესობა და ეს არის დიქტატურის დამყარების ცდელობა ქვეყანაში. მე როგორც უბრალო მოქალაქე ვეწინააღმდეგები დიქტატურას, მე არ მსურს დიქტატურა და მინდა, რომ უმცირესობის აზრი იყოს მნიშვნელოვანი. და ეს მასიური დაკითხვები, რომლებსაც უწყობენ უმცირესობას, მიმეჩნია, რომ არის პირდაპირ პოლიტიკურად უფლებების დარღვევა. სწორედ ამიტომ ეს არის ჩემი მიზეზი, რატომაც დღეს მე აქ ვდგავ.